მშვიდობისა. ეთერში მრგვალი მაგიდაა ნინო მაჭარაშვილთან, სალომე უგულავასთან და ირაკლი კიკნაველიძესთან ერთად. დღეს პროტესტის 73 დღეა. ჩვენს უახლეს ისტორიაში მსგავსი მასშტაბისა და ხანგრძლივობის საპროტესტო მოძრაობა არ გვახსოვს. ყოფილა ხალხმრავალი აქციები, ყოფილა ხანგრძლივი პროტესტიც, მაგრამ რეალობა, სადაც რუსთაველი ყოველ დღე იკეტება, საქართველოს ბევრ ქალაქში პარალელური აქციებია. ამის პარალელურად ხელისუფლება რეპრესიულ აპარატს ყოველდღიურად აძლიერებს და ავტორიტარულ ზვირთს ქმნის, ამას კი უკუ შედეგი აქვს და ხალხი მაინც გამოდის ქუჩაში, არ გვახსოვს. დღეს უბრალოდ აქციაზე გასვლა, არათუ რამე კონკრეტული მოქმედება, უბრალოდ აქციაზე გასვლა იმ რისკის გააზრებით ხდება, რომ საღამოს სახლში შეიძლება ვერ დაბრუნდე, შეიძლება დაგიჭირონ, გაწამონ, შეურაცხყოფა მოგაყენონ, გაგძარცვონ, უზარმაზარი ჯარიმა აგკიდონ, ხალხი კი მაინც გამოდის. ეს რეალობა ბევრ კითხვას აჩენს, მათ შორის იმაზე, საით მიდის ეს პროცესი. რეჟიმის მხრიდან ყველა მხრიდან რეპრესიის გაძლიერება მისი სიმშვიდისა და ძალის გამოსხივების შედეგია თუ პირიქით, რეაქცია იმაზე, რასაც ვერ აკონტროლებს, ვერ ერევა და ქაოტურად მოქმედებს. ორივე ამ მოსაზრებას არსებობის უფლება აქვს და მეტიც შეიძლება ეს ორივე ერთდროულად იყოს მართალი. სად არიან ამ დროს პოლიტიკური პარტიები, რას აკეთებენ ამ პროცესში და აქვთ თუ არა მეტი ჩართულობის შესაძლებლობა? საჭირო არის თუ არა მათი მეტი ჩართულობა, რას პასუხობთ სახელისუფლებო პროპაგანდას და სად აქვს სივრცე პროტესტს, რომ გაფართოვდეს, მეტი ადამიანი ჩაერთოს მასში. აი ამ მრავალ თემაზე ვიმსჯელებთ ზურაბ ჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით ზურა, დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან ეთერში. ბევრი თემა ჩამოვთვალეთ, ირაკლიმაც ახსენა, რაზეც გვინდა დღეს საუბარი. მოდით დავიწყოთ ზოგადად პროტესტის დინამიკის შეფასებით. 73 დღეა და უდავოა, რომ ეს არის რაღაც უნიკალური და წარმატებული უკვე ამ აზრით თუნდაც, მაგრამ ზოგადი ვითარება რომ შევაფასოთ, ვის მხარეს არის ახლა ინიციატივა, სად არის პროტესტი, სად არის რეჟიმი დღეს? ნუ თავისთავად ცხადია ის, რომ 73 დღე არის, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ამ პროტესტს სხვა შედეგებიც აქვს, გარდა იმისა, რომ უბრალოდ დღეებს ითვლის, ამ პროტესტის დამსახურებაა მნიშვნელოვანწილად და მეტწილად, ჩემი აზრით, ის, რომ არჩევნების შედეგები და ლეგიტიმურობა არც ამ პარლამენტის, არც მთავრობის, არც ყაველაშვილის არავის არ უღიარებია. უშუალოდ არჩევნების დღის შემდეგ რამდენიმე აღიარება რაც იყო, მოკვდა, მაგის შემდეგ გაჩერდა და არავინ მათ აღარ აღიარებს. ამ პროტესტის დამსახურებაა ის, რომ ევროკავშირმა შეწყვიტა ოცნებასთან მაღალი რანგის შეხვედრები ამ პროტესტის დამსახურებაა ყველა ის სანქცია, რომელიც ბოლო პერიოდში სხვადასხვა ქვეყნებმა დაადეს ოცნების სხვადასხვა წარმომადგენლებს და ასე შემდეგ. ამიტომ კი ეს პროტესტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი ეხლა რაც ხდება ამ ქვეყანაში და ამ პროტესტზე დგას საბოლოო ჯამში ყველაფერი, მათ შორის იმედიც გამარჯვების დგას ამ პროტესტზე. დინამიკა როგორია? ზოგადად ეს პროცესი ვერ გაჩერდება ერთ ადგილას, ამას ექნება ან აღმავალი ვექტორი, ან ექნება დაღმავალი ვექტორი. ერთ ადგილას ვერ იდგება ვერც ერთ შემთხვევაში. შეიძლება იყოს ტალღები, მაგრამ ამ წუთის მდგომარეობით, რაც იგრძნობა მათ შორის რუსთაველზე და რაზეც ყველა ლაპარაკობს, არის ის, რომ განცდა გაჩნდა, რომ რაღაცა თითქოს გაჩერდა. ეს ამბავი ერთგვარ პლატოზე შედგა. თუმცა ამ პლატოსგან დაძურა გამოიწვია ხელისუფლების მხრიდან რეპრესიული აპარატის გაძლიერებამ და ასეთი ტემპით და ასეთი სიმძაფრით დამძიმება, აი რეაქციულია პროტესტზე რეაქციაა თუ ეს არის გეგმაზომიერი ხედვა იმისა, თუ როგორ უნდათ, აი ერთგვარი ბლიცკრიგი, რაც დაიწყეს ხო ევროკავშირზე უარის თქმით და მიყავთ ბოლომდე ეხლა. ხო, მე არ მგონია რომ ეგენი ერთმანეთს გამორიცხავდეს, ანუ რეაქციული შეიძლება იყოს და შეიძლება გეგმაშიც იყო და უბრალოდ დააჩქარეს და სწრაფად აკეთებენ. ყოველ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით ის, რაც რუსეთში ხდებოდა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, სადაც შედარებით უფრო ნელ-ნელა უჭერდნენ, აქ ჩვენთან ეხლა მიდის ძალიან დაჩქარებული ტემპი. სისუსტეა თუ არა ის, რომ ასე სწრაფად უწევთ, ეს არის საინტერესო ალბათ რამე. მე არ მიყვარს ხოლმე საუბარი იმაზე, რაღაცა ეხლა იმათ ძალიან უჭირთ და ჩამოშლის პირას არიან, თუ პირიქით ამბავი. არც ერთზე გვაქვს საკმარისი ინფორმაცია და არც მეორეზე გვაქვს. რაზეც გვაქვს საკმარისი ინფორმაცია, სინამდვილეში არის ის, რომ იმდენად ჩაკეტეს სისტემა, რომ იქიდან ინფორმაცია საკმარისი არ გამოდის. გვაქვს რაღაცა ინფორმაციები, რაღაცეები სხვადასხვა სტრუქტურებიდან რაღაც ინფორმაციები ჟონავს, მაგრამ ჩემი აზრით ერთი ჯერ ერთი ეს ინფორმაცია არ არის საკმარისი და მეორე ეს არ არის სანდო ინფორმაცია, რომელსაც შეიძლება ენდო, იმიტომ რომ შეიძლება თვითონ ჟონავდნენ რაღაც ინფორმაციას თვითონ უშებდნენ. ხო, ამიტომ მაგაზე მსჯელობა ჩემი აზრით არის რთული. თუმცა ისინი თვითონ როგორ აღიქვავენ, მაგრამ ისინი როგორ ხედავენ, ეგ არ წყვეტს ხომ? იმას, რაზე ჩვენ საუბრობთ. რომ იმათ რეალურ მდგომარეობაზე მსჯელობა არის ძალიან რთული და ვერც ძალიან დიდი დიაპაზონია, ვერც იმას გამორიცხავ, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყვნენ ამ წუთისთვის და რაღაცა არ ვიცი, შეიძლება ჩამოშლამდე დღეები და კვირები იყოს და შეიძლება არც არაფერი არ ჭირდეს, ძალიან კარგადაც გრძნობდნენ თავს და ეს რაღაცა მონოლითი, რომელსაც ჩვენ ვხედავთ გარედან, რომელსაც ისინი ცდილობენ რომ დაგვანახონ, შეიძლება მართლაც იყოს ყარი. ამიტომ შეიძლება ძალიან მყარადაც იყვნენ და რამოდენიმე დღეს ჩამოიშალონ. ეგ რეალობაც არის, ანუ ყველანაირი შესაძლებლობა არის წინ, ყველაფერი შეიძლება დიაპაზონია, რაც შეიძლება სინამდვილეში ხდებოდეს ამ რაღაცა ჩაკეტილი სისტემის უკან. ეგეთი მაგალითები არსებობს მსოფლიო ისტორიაში, როცა კონსოლიდირების პიკში შეიძლება ჩამოიშალოს რეჟიმი თავისთავად, მაგის შეფასება არ გვაძლევს მომავლის წინასწარმეტყველების საშუალებას, მაგრამ რასაც ცდილობენ გასაგებია, ხო, შიშის დანერგვა და თან ერთგვარი ზვავის ეფექტით, ხო, მათ შორის აკრძალვების ასეთი დოზით მოწოდება, რომ მედიაში მომუშავე ადამიანებიც კი რთულად ვეწევით ხოლმე ამ შინაარსს, იმ მიზანსაც ემსახურება, რომ როცა ადამიანი აქციაზე გავა, განუთულელი იყოს მისთვის, რა არის კანონიერი და რა უკანონო, როგორ დაინტერპრეტირდება კიდე ცალკე თემაა, შეიძლება ტროტუარზე იდგე და მათივე დაწერილ ნორმებში ეტეოდე, აი როგორც იქ მოხდა თბილისი მოლთან, პოლიციამ იგით ითევდეს, საით წახვიდე და ნუ მაინც დაგაკავონ და დაგაჯარიმონ, მაგრამ ამ განუთმრელობის და ზვავის ეფექტის ამოცანა არის მასობრივი დაშინება, ხო, მასეა. როგორ არ უნდა იმუშაოს და რა შეიძლება შეუპირისპირდეს ამას და ინიციატივა როგორ უნდა გადმოვიდეს კიდევ უფრო მეტად აქეთ მხარეს, იმიტომ რომ ეს ინიციატივაც ზოგჯერ მოძრაობს, ეგეთ საბეჭდილება იქმნება. ნუ ეხლა რასაც აკეთებენ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დადის იქამდე, რომ ბოლო ბრძოლის ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ ხელში არის, იმის გამო რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს რაღაც დამოუკიდებელი ინსტიტუტები, სადაც შეიძლება ადამიანმა იბრძოლოს საკუთარი უფლებისთვის, საკუთარი თავისუფლებისთვის, ეს არის სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება. ეგ გვქონდა ჩვენ ყოველთვის. მათ შორის ყველა მთავრობის პირობებში შეგეძლო რაღაცები გაგეპროტესტებინა, შეგეძლო გეგინებინა, რასაც გინდა, როგორც გინდა ისე გამოთქვამდი და ეგ იყო ჩვენი მთავარი ბრძოლის იარაღი და ნუ მათ ეს სისტემამ ეს გაიაზრა და ეხლა რა რეგულაციებსაც იღებენ, არის ყველაფერი მიმართული მაგისკენ, რომ შენ არ მოგეცეს პროტესტის საშუალება და არ მოგეცეს თავისუფლად გამოხატო საკუთარი აზრები, მათ შორის თუნდაც შორეწყოფელი აზრები ვიღაცების მიმართ. მაგასთან ბრძოლის გზები არის ის, რომ ადამიანები ახერხებენ ადაპტირებას მაგასთან. გაჩნდა უკვე დღეს მეორე ლექსი წავიკითხე, ისეთი თან სასაცილო რო არის და თან რომ მოგწონს როგორ გამოხატავენ ადამიანები, თან ვითომ ეს არის ლექსი, რომ თან აზრს გადმოცემს რისი თქმა უნდა დღევანდელ იმაზე, დე ფაქტო ხელისუფლებაზე. მაგასთან ადაპტირება შესაძლებელია, არა მე არ მგონია რომ მაგან ამ ქვეყანაში ვინმე გააჩეროს, ბევრად უფრო რთულმა რაღაცებმა ვერ გააჩერა ეს ხალხი, მათ შორის გადამულად რამდენიმე ღამის განმავლობაში ადამიანების წამებამ ვერ შეძლო ადამიანები გაეჩერებინა, ამიტომ ის რო ეხლა არ არის ეს ცალკე ხო არ არსებობს ამის პარალელურად ეგ არ არის მაგის გამო, ჩემი აზრით. ხო, ანუ ცენზურა ერთი ნაწილია, მაგრამ შიშს ქმნის ამ შიშის დანერგვის მიზანს ემსახურება მთლიანობა, ხო? დაწყებული სახლში შევარდნით, ადამიანების იქ შეურაცხყოფით, გაშიშვლებით, ასეთი შემთხვევებიც იყო, მათ შორის ქალებზე, იქ რაღაცა ბუქნის გაკეთებას თხოვდნენ, აქციაზე პოლიცია მოდის და გაშინებს, შეურაცხყოფას გაყენებს, ანუ მთელი პაკეტი არის შექმნილი გარდა სასამართლო თუ საკანონმდებლო კომპონენტისა და ამასთან შეპირისპირებაში რა არის სწორი, ანუ ამაზე რო ვისაუბროთ და მათ შორის რა უნდა გაკეთდეს ერთმანეთის გასაძლიერებლად სხვადასხვა ჯგუფის მხრიდან. ხო, და დღეს დილით დავწერე მაგაზე, რომ ჩემი აზრით პირველი რაც არის გასაკეთებელი არის ის, რომ გასააზრებელი, რომ ეს არის ჩვეულებრივი ომი და ჩვენ ახლა ვიმყოფებით ომის მდგომარეობაში, მიუხედავად იმისა, რომ აქ ახლა რუსები ტანკებით არ არიან ამ წუთში თბილისში შემოსულები, ჩვეულებრივი ომის მდგომარეობა, რუსებს ხელში აქვთ აღებული ძალაუფლება და ტრაგიკულობა სიტუაციის მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენივე გადახდილი გადასახადები ჩვენთვის წართმეული ფულით და დოვლათით აფინანსებენ ჩვენს წინააღმდეგ ბრძოლას, რომელიც ხორციელდება ბევრ სხვადასხვა ფრონტზე, ეს ეხება ძალოვნების და კუნთების გამოყენებას, ეს ეხება პროპაგანდას, ეს ეხება სასამართლოს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ყველა ინსტიტუტი არის რუსების ხელში, ყველა ის ინსტიტუტი, რომელიც ჭირდებათ მათ ძალაუფლების შენარჩუნებისთვის და მათ შორის ჩემი აზრით რამდენიმე მიმართულება პირდაპირ რუსებს აქვთ ჩაბარებული, ამას ესე ვერ დავამტკიცებ, მაგრამ ძალიან გავს, რომ რუსები აკეთებენ ამას და არ აკეთებენ ამას ვიღაცები აქ არ იფიქრებენ, ხშირად ანალოგიები ხედავთ ხოლმე და გონია რომ რაღაც აი პირდაპირ დაკოპი-პეისტებული გადმოღებულია, მე არ მგონია რომ გადმოღებულია, მე მგონი იგივე ხალხი ვინც ეს გააკეთა. რუსეთში იგივე ხალხი მართავს კონკრეტულ სტრატეგიულ მიმართულებებს, აქაც ამ ქვეყანაში, მათ შორის იქნება ეს უშიშროება, იქნება ეს აქციების დარბევა, თუ იქნება ეს პროპაგანდა, მგონია რომ ამას კონკრეტულად რუსები მართავენ. ეგ არის რეალობა, რომელიც უნდა გვახსოვდეს სულ. მე რაც მაღიზიანებს ხოლმე, არის ის, რომ როცა წნეხი არის ხოლმე და რაღაც საშინელებებს ჩადიან, მაგ დროს ხდება ხოლმე რაღაცნაირი გამოღვიძება და უცებ ხედავ ხოლმე, რომ ყველა აღშფოთებულია, ყველა ქუჩაში გარბის, საკმარისია ოდნავ შეარბილონ რაღაცა და ცოტა ხანი მიჩუმდნენ და რაღაცა ადამიანების დიდი ნაწილი გადადის ხოლმე რაღაც ჩვეულებრივი ცხოვრების რეჟიმში. ხო, ერთი პრობლემა მგონია ეგ, რომ ეგ უნდა გავიაზროთ, რომ ამ ომში მანამ სანამ ამათ არ დავამარცხებთ და არ გავყრით, მანამდე არაფერი არ დასრულებულა. და არ უნდა გავჩერდეთ და არც ბრაზმა უნდა გაგვიაროს და არც უნდა შევისვენოთ და არც არაფერი. ერთი პრობლემა მგონია ეგ. მეორე პრობლემა მგონია, მეორე გასაკეთებელი რაც მგონია არის ის, რომ ჩემი აზრით თუ რამეს, ბევრ რაღაცებს ვისმენ და რუსთაველზეც ვისმენ ბევრ რაღაცებს, სოცქსელებში ვკითხულობ ბევრ რაღაცნაირებს, ტელეეთერებიდან ვისმენ ბევრ რჩევებს, რეკომენდაციებს იმასთან დაკავშირებით თუ რა არის გასაკეთებელი, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას და ასე შემდეგ. რაღაცნაირად განცდა დამჩა თითქოს ჩვენ ვიყოფებით რაღაცა უნიკალურ სიტუაციაში, რომ მსგავსი დედამიწაზე არ ყოფილა და არ არის ეგრე. გასაგებია, რომ საქართველოში ხა ამ რეჟიმს რაღაცა თავისი კონკრეტული სპეციფიური უნიკალური მახასიათებლები აქვს, მაგრამ ჯამში ეს არის დიქტატურა, ან დიქტატურისკენ უკვე დიქტატურასთან ძალიან ახლოს მისული მდგომარეობა და ეს არ არის ისეთი რაღაცა, რაც კაცობრიობას არ შეუსწავლია, არ გამოუკვლევია და არ დაუდია, მათ შორის გზები და მეთოდები, რომლებიც 100% გარანტიას არ იძლევა, რომ დაამარცხებთ ნებისმიერ დიქტატურას, მაგრამ გეუბნება, რომ მინიმუმ ეს რაღაცები მაინც არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ ბრძოლა იყოს ეფექტური და შანსი იყოს, რომ მოიგო. ხო, ამიტომ მგონია, რომ რაღაცეების ველოსიპედის გამოგონება და მარჩიელობა, რომ ეხა ეს უნდა ქნა, ის უნდა ქნა, ეგ მგონია, რომ მაგაში უბრალოდ დრო იხარჯება. და მესმის, რომ რაღაცა ყველას შეიძლება გონიდეს, ფიქრობდეს, რომ რაღაცა გენიალური იდეა მოუვიდა, მაგრამ ბევრი რაღაცეები არის უკვე დაწერილი, შექმნილი, რავი და მილიონჯერ დაწერილი და ნამსჯელი და მათ შორის დროში გამოცდილი ბრძოლის მექანიზმები, აი რაც ჩემი აზრით, კი. საბოლოო ჯამში თუ რევოლუციამდე მივა სიტუაცია, მაგას ვერ გააჩერებს, ვერც ხოცები და ვერც ვერ კრიმინალიზებულია ნაწილობრივ, ხო? კი, ოღონდ ეგ ხო როგორი რაღაცა არის, შენ აკეთებ რაღაცას, იმას გიგზალავენ და პოულობ შემოვლით გზას. კი ბატონო ზურა, აი რუსებს აქვთ რომ დავასრულებ უბრალოდ რა. ხო და ერთ-ერთი ეგეთი მნიშვნელოვანი რაღაცა რაც არის სტრატეგიულად არის ის, რომ ყოველთვის ასეთი რეჟიმების პირობებში არის მნიშვნელოვანი რესურსების გაერთიანება. რესურსების გაერთიანებაში არ იგულისხმება მარტო ფინანსური რესურსების გაერთიანება, რატოღაც ყოველთვის აქეთკენ მიდის ხოლმე საუბარი, რესურსების გაერთიანებაში პირველ რიგში იგულისხმება ინტელექტუალური რესურსის გაერთიანება და აქ არ იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური პარტიები. აქ იგულისხმება ყველა ის ადამიანი, რომელიც დღეს რეჟიმს უპირისპირდება, იმიტომ რომ სინამდვილეში ჩვენ არ ვცხოვრობთ ეხლა იმ რეალობაში, სადაც რაღაცა პოლიტიკური პარტიების გასაკეთებელი საქმეა, მაგრამ პოლიტიკური პარტიების საქმე არის არჩევნებში მონაწილეობის მიღება, პროგრამების მომზადება, კამპანიის ჩატარება, დარწმუნება ადამიანების რატო არის განსხვავებული სხვისგან, რატო უნდა დაუჭიროს მას მხარი და ასე შემდეგ. ჩვენ არჩევნები არა გვაქვს. ანუ გასაგებად გვითხრეს, რომ არჩევნები ამ ქვეყანაში არ არის. ანუ ეხა ვინც იბრძვის, ყველა, რა ვიცი, პოლიტიკოსია, ყველა ჟურნალისტია, ყველა აქტივისტია, ყველა აქტიური მოქალაქეა. საჭირო არის ყველა ამ ადამიანის გაერთიანება, პირველ რიგში ინტელექტუალური რესურსის გაერთიანება და მიმართვა ერთი საფიქრალისკენ, როგორ დაუპირისპირდეთ ამ რეჟიმს. არის რაღაცა ტიპის გაერთიანებები, ჩემი აზრით, ბევრად უკეთეს ვითარებაში ვართ ეხლა მაგ თვალსაზრისით, ვინდე ვიყავით თუნდაც ორი თვის წინ. მათ შორის პოლიტიკური პარტიების ნაწილში ცალსახად შემიძლია თქვა, რომ საგარეო ფრონტზე როგორი ერთობაც ეხლა არის, აქამდე არ ყოფილა არასოდეს და ამას მოაქვს შედეგები და მათ შორის ის რაც მოხდა პასეს შემთხვევაში, რომ ის რეზოლუცია გავიდა, ეს იყო ერთობლივი მუშაობის და არა მარტო პოლიტიკური პარტიების, არამედ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებისაც, სადაც ყველა ერთიანი იყო და ყველა ერთ აზრზე იყო და ყველა ერთი მიზნისთვის მუშაობდა, ყოველ ჯერზე ჩვენ მოვიგეთ. და თუ რამე გამარჯვების ფორმულა დადებულა ამ რეჟიმთან მიმართებაში უკანასკნელი წლების განმავლობაში, ეს ფორმულა ყოველთვის იყო ეგ და მათ შორის პირველ ჯერზე რუსული კანონი რო არ გავატანინეთ, ეგეც იმის დამსახურება იყო, რომ ყველა პარტია, ყველა სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი და პლუს ჩვენი გარედან პარტნიორები ყველა იძახდნენ ერთი და იგივეს, რომ ამ კანონის მიღება არ შეიძლება და შედეგი დაიწყო. როგორც კი ეს იკვრება, რომ აქ შიგნით გვაქვს სრული ერთობა, რაღაც ერთ კონკრეტულ მიზანზე ფოკუსირება და სრული ერთობა მაგის გარშემო და პლუს გვაქვს საგარეო მხარდაჭერა და საგარეო მხარდაჭერა შემიძლია გითხრათ, რომ პროპორციულად იზრდება, როგორც კი აქ ხედავენ ერთსულოვნებას. ნებისმიერი საკითხის გარშემო გარედან მხარდაჭერა იზრდება მნიშვნელოვანწილად. ხო, მანდ მგონია, რომ ქვეყნის შიგნით ეხა გვაქვს სამუშაო, იმიტომ ის რასაც ეხა მე ვხედავ საგარეო ფრონტზე, ჯერ ვერ ვხედავ ქვეყნის შიგნით. და რაღაც რუცნეურ ფენომენთან გვაქვს საქმე, როცა ვლაპარაკობთ პროტესტზე და პოლიტიკურ პროცესზე, თითქოს ორ სხვადასხვა მოვლენაზე ვლაპარაკობთ ხოლმე და ასე ჩამოყალიბდა განსაკუთრებით ბოლო ორი თვის განმავლობაში. არის პროტესტი, არის პოლიტიკური პროცესი. პოლიტიკურ პროცესში გულისხმობა პოლიტიკური პარტიების ჩართულობით მიმდინარე პროცესი. და საგარეო მიმართულებას თუ არ ვისაუბრებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე პოლიტიკური პარტიები თავს გვახსენებენ თითქოს ერთი მხრივ ყველა პარტიას ყავს პოლიტპატიმარი და ყველა აქციაში მონაწილეობს, მაგრამ ამავდროულად ხშირად გვახსენებს თავს აი რაღაცა ტიპის კვლავ რაღაცა პარტიული დაპირისპირებებით, ხო, რაც თავისთავად ამან შეიძლება ცუდი არც არაფერი არ იყოს, მაგრამ როგორ ხედავ ამ პროტესტში პოლიტიკური პარტიების როლს? რა თემაზე იქნება? ბოლო საბაბი იყო მე ვერ ხედავ გართულების ფორმატებით საინტერესოა. მე რატომ ფინანსური პრობლემას ვერ ხედავ ფინანსური რესურსების გაერთიანებაც ძალიან მნიშვნელოვანია. ფინანსები ჭირდება ასეთ საქმეს და ამ მიმართულებითაც როგორ ხედავ პროცესს? მე ვერ ვხედავ პრობლემას იმაში, რომ რაღაც პარტიებს შორის რაღაცა კრიტიკა არსებობდეს და საერთოდ ვერ ვხედავ პრობლემას იმაში, რომ სამოქალაქო ჯგუფები აკრიტიკებდნენ პოლიტიკურ პარტიებს პირიქით. ჩემმა კი იციან რომ მიხარია ხოლმე ეგეთი რაღაცები, იმიტომ რომ აჩვენებს რომ რაღაც საზოგადოება ცოცხალია და რაღაცებზე რეაგირებს. ვერც იმაში ვხედავ პრობლემას, რომ თუ რომელიღაცა პოლიტიკოსი ან პარტია რაღაცას არასწორს გააკეთებს ან არასწორს იტყვის, ამის გამო მან კრიტიკა მიიღოს თუნდაც იგივე სხვა პოლიტიკური პარტიებისგან. მე პრობლემას ვხედავ იმაში და ამას ხშირად ვხედავ ეხლა მოცემულობაში, როცა პოლიტიკურმა პარტიამ ან პოლიტიკოსმა იმის გამო რომ მთელი პოლიტიკური პროცესი არის ეხლა რუსთაველზე და რუსთაველი ჭამს ზოგადად ყველა სხვა პოლიტიკურ პროცესს, ნებისმიერ პარტიას ძალიან გაუჭირდება ეხლა ცალკე რაღაცა გააკეთოს ისეთი, რითიც არ ვიცი გადაფარავს რუსთაველის და პროტესტის ამ შეუძლებელი ამოცანაა და იმის გამო რომ პარტიებმა ან პოლიტიკურმა ლიდერებმა ცალკეულმა არ იციან რა გააკეთონ, ყველაზე მარტივი და ტრადიციული აპრობირებული გზა ამ ქვეყანაში არის ის, რომ შევაგინებ სხვა პარტიას. ანუ იმის უბრალოდ გამოვჩდე, იმიტომ რომ თუ შევაგინებ, შესაგინებელს ვიპოვი, რა შესაგინებ ხო, თვითაქტუალიზაცია ხდება. თვითაქტუალიზაციის კი, ან კიდე არის რაღაცა სხვა გზები, რომლებიც ეხლა რამდენიმე სხვა პოლიტიკურმა ჯგუფმა მიმართა და ამიტომ არ მინდა რომ მოვყვე, მაგრამ კიდე სხვა გზები არის, როგორ გამოაჩინო, რომ შენ რაღაცას აკეთებ. რა ეს რაღაცის კეთება არის მათ შორის პოლიტოლოგებად ქცევა, როცა რაღაცა ეთერში დადიხარ და უბრალოდ რაღაცა პოლიტიკურ ანალიზს აკეთებ, რასაც რა ვიცი, გია ხუხაშვილი და ესეთი ადამიანები აკეთებენ. მე არ მგონია, რომ ამ მოცემულობაში პოლიტიკოსის საქმე არის პოლიტიკური ანალიზის დადება შექმნილი ვითარების. ჩემი აზრით, პოლიტიკოსის საქმე არის ის, რომ ადამიანებს აჩვენოს გზა, როგორ მივდივართ გამარჯვებამდე. ოღონდ აქაც პრობლემას მე იმაში ვხედავ, მეც მთხოვენ ხოლმე მაგას და პრობლემას იმაში ვხედავ, რომ ცალკე აღებულ არც ერთ პოლიტიკოსს და არც ერთ პოლიტიკურ პარტიას, არც ერთ პოლიტიკურ ჯგუფს არ შესწევს მაგის უნარი. იმის გამო კი არა, რომ სწორ გზას ვერ დაანახებს, იმის გამო, რომ დამაჯერებლობა ცალკე თუ შენ ლაპარაკობ, რომ რაღაცა მე გამომყევი და ესე ვიზამ, ესე ვიზამ, მაგის დამაჯერებლობა არის ძალიან დაბალი. იმის გამო, რომ არავის არ აქვს მაგისი რესურსი ეხლა და ადამიანებს მაგისი არ აქ მივდივართ იმ კითხვამდე, მათ შორის წერდით ამ თემაზე, რომ პარტიებს შორის ნდობა როგორ უნდა აღდგეს და რას ნიშნავს კიდე ეს ნდობის აღდგენა, თანამშრომლობა, ერთიანობა, ამ სიტყვებს რომ ამბობთ ხოლმე, რთულია შინაარსის მოხელთება, ხო, აი რა არის ეგ ფორმატები? ამას ვახსენებთ. სადაც არის ეგ ჯანსაღი დისკუსიაც, მაგრამ ხდება რესურსების გაერთიანება, იმიტომ რომ ამაზე წლებია ვისმენთ საუბარს, კოორდინაცია, რაღაც მომავალი რაღაც კოალიციის მონახაზები და მერე პირველსავე საბაბზე ისეთი დაპირისპირება ჩნდება ისეთ საკითხებზე, რომ ადამიანს კითხვა უჩნდება, რომ ისინი ერთად საერთოდ როგორ არიან, ან ერთ მაგიდასთან როგორ სხდებიან და აი რა გზებს ხედავთ ახლა? ხო, მე არ ვილაპარაკებ რა ფორმები შეიძლება მიიღოს ამ ყველაფერმა, იმიტომ მგონია რომ აქამდე ადრეა. ნუ რა წერტილებია ერთობის ეგეთი? რაზე თანხმდებით? მე რაზე ველაპარაკები ხოლმე, როცა ამ პოლიტიკურ ლიდერებს ველაპარაკები. და რაზე ველაპარაკები, მათ შორის რა უცხოელებს და ჩვენ დასავლელ მეგობრებს და ისინი რაზე მელაპარაკებიან. თუ ჩვენ გულწრფელები ვართ, რომ როდესაც ვამბობთ, რომ ჩვენ რუსებს ვერ ვძვით და მე ვარ ამაში 100% დარწმუნებული, უკვე დიდი ხანია, ბოლო წლების განმავლობაში, საერთოდ თუ რამე ეჭვი მქონდა, ყველა ეჭვი გამიქრა. მაშინ მე ვერავის ვერ დავაჯერებ ვერც ქვეყნის შიგნით და ვერც ქვეყნის გარეთ, რომ მე ცალკე ვებრძვი რუსეთს. უბრალოდ არასერიოზულია. ანუ ეს გამოგივა. ხო, და მე მქონია საუბრები ჩვენ რაღაც დასავლეთ მეგობრებთან, როცა ამაზე მისაუბრია და. მე არ ყოფილა ვაშინგტონში რამდენიმე წელია. ერთადერთი რა უნდა ვაშინგტონში ჩასვლას ეხლა რავი, ბილეთის იმას ფულსაც ვიშოვი და ჯო ვილსონს მეც შევხვდები და რა ვიცი, აქედან საქართველო ვინც უნდა ჩავიდეს, ალბათ ყველა შეხვდება, ისე არის ამ ქვეყანაზე ფოკუსირებული, ხო? მაგის პრობლემა ხო არ არსებობს, მაგრამ არ ჩავდივარ უბრალოდ იმის გამო არ ჩავდივარ, რომ მგონია რომ არასერიოზული ამბავია ესეთი პატარა ქვეყნიდან ცალ-ცალკე ვაშინგტონში სიარული და რაღაცა ამბების მოყოლა და მერე ფოტოების გადაღება. არ მგონია ეს სერიოზული ამბავი. ეს თვით-აქტუალიზაციაა? კი, ეს თვით-აქტუალიზაციაა მნიშვნელოვანწილად, ხო? არასერიოზულია. ეს ამბავი მოვუყევი სხვათა შორის რამდენიმე პოლიტიკური და ეხლა თქვენთან გადაცემაში მოვყვები. დავოსში იყო ეხლა ფორუმი და დავოსის ფორუმზე იჯდა მომავალი გერმანიის კანცლერი. CDU მოიგებს სავარაუდოდ, ყველა რეიტინგში წინ არიან, მთავრობას დააკომპლექტებენ, ალბათ პირველი ეგენი იქნებიან, შესაბამისად კანცლერიც მათი იქნება და მას კითხეს, რომ ტრამპთან მიმართებაში რას ფიქრობ, ამან რაღაცები უპასუხა, რომ ესენი რაღაც სწორიაო, ტარიფებზე არ ვეთანხმები, იმიტომ ტარიფები, სწორი რაღაცები უთხრა, ტარიფები ამერიკის მოსახლეობასაც დაარტყავსო რაღაცაო და ჩახვალთო რაზე დაელაპარაკებითო. და მერცმა უპასუხა, რომ მე პრობლემა კი არა მაქვს, რომ ჩავიდე რომ დაველაპარაკო როგორც გერმანიის ლიდერიო, მაგრამ მგონია რომ ეგ იქნება არასწორიო, ამიტომ მგონია რომ აქედანო რამდენიმე კაცი უნდა ჩავიდეთო და უნდა ველაპარაკოთო გაერთიანებული ევროპის სახელითო. ანუ გერმანიის მომავალი კანცლერი ხვდება, რომ ამერიკაში რო ჩადიხარ, იქ უნდა ელაპარაკო, არა მარტო გერმანია არ არის საკმარისი, მთელი ევროპის სახელით არის სალაპარაკო, თუ გინდა რომ სერიოზულად მიგიღონ და სერიოზულად რაღაცა იქიდან წამოიღო. როგორ შეიძლება ამ პატარა ქვეყნიდან ჩადიოდეს 17 პარტიის წარმომადგენელი ცალ-ცალკე იქ და ლაპარაკობდეს, ხო? თუ გინდა რომ სერიოზულად შემოგხედონ, იმიტომ ისინი მართლა ესე უყურებენ. მე რო ვიყო ამერიკელი, მეც ესე შევხედავდი. შენ თუ მეუბნები რომ რუსეთს ებრძვი, მაშინ აქეთ დამანახე რომ ეს მართლა გააზრებული გაქვს და ამას სერიოზულად უყურებ და ეს შეიძლება დაანახო მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ დაინახეს რომ ყველა ერთად ებრძვით რუსეთს, იმიტომ ცალ-ცალკე ვერავინ უნდა მან ძველ საკითხს ვუბრუნდებით, ხო არ ჯობდა ერთიანი სიით გასულიყო მათ შორის ოპოზიცია. მაგიტო ვიძახ, მაგას დავუბრუნდები, ანუ ან აქ მატყუებ როცა მეუბნები რომ რუსეთს ებრძვი და მე იმიტომ უნდა დაგეხმარო რომ აქ არ წყდება მარტო საქართველოს ამბავი, არამედ წყდება სომხეთის ამბავი, შავი ზღვის უსაფრთხოების ამბავი, ზოგადად კავკასიის ამბავი, ცენტრალური აზიის ამბავი, აღმოსავლეთ ევროპის ამბავი და ზოგადად ევროპის მომავალი და ამ ყველაფერს ხელს უშლის რუსეთი და რუსეთს ვებრძვი და ამიტომ დაგვეხმარეთ, ეს არ არის მარტო რუსთაველზე მარტო ეს ამბავი არ წყდება, თუ ეს ხდება, მაშინ აქეთ რა გჭირთ? ანუ ან აქ იტყუები, ან აქ ხარ არასერიოზული, ხო? ხო, მე ეს არის ისაც როგორც მე ვხედავ და ეს არის ისე როგორც ხედავენ ისინი. ანუ მე არ ვიცი რა ფორმა შეიძლება ამან მიიღოს, მაგ კითხვას რო დავუბრუნდე, იმიტომ რომ ჩემი აზრით მე მაგაზეც დღეს ზუსტად ეს დავწერე, რომ ჩემი აზრით მთავარი პრობლემა არის ის, რომ ნდობის დეფიციტია. მეც მაქვს ეს პრობლემა, არ ისე არ გაიგოთ, რომ მარტო ჩემ, ანუ ნდობის პრობლემა არის იმის გამო, რომ არ არსებობს ნდობა, კომუნიკაცია არ არის იმ დონის, რა დონისაც უნდა იყოს. და რადგან კომუნიკაცია, ანუ იმ სიხშირის, მოდი ესე ვთქვათ, დონის რა, იმ სიხშირის კომუნიკაცია არ არის, რა სიხშირეც უნდა იყოს. რადგან არ არის იმ სიხშირის კომუნიკაცია, ნდობა ვერ ჩნდება, იმიტომ რომ ნდობა შეიძლება გაჩნდეს მარტო თუ ჩვენ ერთად დავჯდებით, ვილაპარაკებთ, რაღაცას გავაკეთებთ, დავჯდებით, ვილაპარაკებთ, რაღაცას ვიკამათებთ, რაღაცას მივალთ და მერე გავაკეთებთ, გამართლდება, ხო ეს რაღაც ანუ ნდობა შეიძლება მარტო დროთა განმავლობაში თან მანდ ორი დონეა, ნდობა პარტიებს შორის და ნდობა საზოგადოების პარტიებისადმი. უფრო გაჩნდება თუ ეს პროცესი იქნებ გაჩნდება ზოგადად ეს პროცესი და მათ შორის ეს პროცესი გახდება გამჭვირვალე და მე მართლა არ ვიცი ხა ამ ხალხს ყველას ვიცნობ ხო ეხა გახარი არის ალბათ ერთადერთი ვისთანაც მე არ მაქვს კომუნიკაცია. ამ ხალხს ყველას ვიცნობ და მიუხედავად იმისა ეხა რა წარმოდგენებიც არ უნდა არსებობდეს საზოგადოებაში ამ ადამიანებზე ამ შემთხვევაში არ მაქვს მარტო ჩემ კოალიციაზე ლაპარაკი, ჩემ კოალიციაზე ხო ვიცნობ და ვიცნობ, მაგრამ სხვა პოლიტიკურ ჯგუფებზეც არ მაქვს ლაპარაკი, წლებია მათთან მაქვს ურთიერთობა, ხო? ამ წუთის მდგომარეობით ამ ბრძოლაშია ყველა ეს ხალხი. ამ ხალხის, რა ვიცი, რაღაც მნიშვნელოვან ნაწილს მართლა შეიძლება ყველაფერი გვერდზე გადაედო და რავი, იქნებოდა წყნარად და მშვიდად და არც ნერვებს მოიშლიდა და არც არაფერი კაც. და რავი, თავით არიან გადამხტარი ამ იმაში და ზოგს იჭერენ, ზოგს ცემენ, ზოგს ციხეში სვამენ, ზოგს რა და ზოგს რა. როგორც არ უნდა, ანუ ყველას უპოვი ხა ნაკს და ყველას უპოვი მეც გასაკრიტიკებელს წარსული ნაბიჯებიდან ისე როგორც მეც მიპოვიან რაღაცას გასაკრიტიკებელს, მაგრამ ამ წუთის მდგომარეობით ყველა ვართ ერთ ნავში და ყველა ვიბრძვით ერთი მიმართულებით. ერთადერთი ჩემი აზრით მთავარი პრობლემა არის ეს, რომ ნდობის პრობლემა, თუ ნდობის პრობლემა გადაიჭრა და კომუნიკაცია დაიწყო და ამ კომუნიკაციას სიხშირე იქნება ისეთი, რომ ხშირად შევხვდებით და ხშირად ვილაპარაკებთ ბევრ რაღაცეებზე, მერე ნდობაც გაჩნდება და პროცესიც გაჩნდება და ნდობაც გაჩნდება საზოგადოებაში. კი, მიდის, ოღონდ ჩემი აზრით საკმარისი არ არის. მიდის, ოღონდ ჩემი აზრით საკმარისი არ არის და სულ პრობლემები არის სხვადასხვა რაღაცებიდან გამომდინარე. აი ახლა როც თუ შეიძლება დავსვამ მაშინ ამ კითხვას, ახლა როცა ვსაუბრობთ ნდობაზე, ერთია პარტიებს შიგნის ნდობა და ეს სალომე მახსენა საზოგადოების ნდობა, ხო, პარტიების მიმართ, სადაც ასევე არის ჩავარდნა და ახლა ბოლო კარგა ხანია რაღაც კვლევა არ მინახავს। ყავს, მაგრამ იგრძნობა, რომ არის ხოლმე დაკვეთა რაღაცა სიახლე, ეგრეთ წოდებული გაუსვრელი სახეები და აი ეს რაღაც სიტყვები ჩნდება ხოლმე, რასაც ხან აქვს შინაარსი, ხან არ აქვს, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, რომ საზოგადოებრივი პროცესი იმხელა, რომ ბევრი ახალი ადამიანი გამოჩნდა ამ პროცესში. საინტერესოა პარტიებს, მათ შორის კონკრეტულად თქვენს პარტიას, რამდენად აქვს მექანიზმები, რამდენად ღიაა აი შიდა პარტიული დემოკრატია და ასე შემდეგ, რომ რაღაცნაირად მასთან უფრო ახლოს მყოფი აი ეს ახალი საზოგადოებრივი ადამიანები შემოიყვანოს პროცესში მათ პარტიის გავლით თუნდაც. ნუ მე შემიძლია ჩვენ კოალიციაზე გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში კოალიციის შიგნით ყველა ლიდერს ჰქონდა ეგ პოზიცია, რომ ახალი ადამიანებისთვის უნდა მე იდეაში გირჩის კეთება რო დავიწყე, ჯერ კიდევ პირველი გირჩის კეთება რო დავიწყე, მაქედან მოყოლებული ჩემი ერთ-ერთი მიზანი ეგ იყო, რომ ახალი ადამიანებისთვის მიმეცა საშუალება, რომ გამოჩენილიყვნენ პოლიტიკურ სივრცეში და რავი, ჩემ გარშემო ვინც არიან ადამიანები, რომლებიც ეხლა ჩემი აზრით უკვე დამოუკიდებელი პოლიტიკოსები არიან, საკუთარი აზრი გააჩნიათ, საკუთარი პოზიცია გააჩნიათ, არის შემთხვევები, როცა ჩემგან განსხვავებული პოზიციაც გააჩნიათ და ამას იცავენ კბილებით და მე ეგ მომწონს, ეგ თავისუფლად მომწონს ადამიანებში, ჩემ გარშემო არ არიან ადამიანები, რომლებიც განსხვავებით სხვა პოლიტიკური ჯგუფებისგან დაშტამპულად იგივეს ლაპარაკობენ, რასაც მე ვლაპარაკობ და იგივე ჟესტიკულაცია აქვს და ყველაფერზე იგივე აზრი აქვს, რაზეც მე მაქვს. არა, მე ეს ხალხი, ეს ადამიანები ისეთები მიყვარს, როგორებიც არიან და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ჩემგან განსხვავებული აზრიც ჰქონდეთ, რავი, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ რავი, კი მაგ სივრცის გახსნა მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ოღონდ ის, რომ ეხლა რაღაცა როგორ აი მოვა ახალი ადამიანების ქართულ პოლიტიკაში და კრამიტები გალეწავენ და ახალი პარტია და რაღაც ახლების პარტიაშიც, რა ვიცი, ჯერ ერთი გვარამიამ თქვა, რომ მე საერთოდ არ ვიყო იმის და თუ ვინმე ეწერა, ყველა ახალი იყო. იქ ვინმე ისეთი პარტიის გადაწყვეტილებებზე კოალიციის რამდენად აქვთ მათ გავლენის მექანიზმები, უფრო ალბათ ამაზეა და არა მათ რაოდენობა. არ არსებობს ეხლა ეგეთი გადაწყვეტილებები სამწუხაროდ ამ წუთის აი რა მდგომარეობაა თქვენთან კოალიციაში ამ არ არსებობს. ეს კოალიცია კვლავ? იმიტომ რომ ნახეთ, ეს ხო წინასაარჩევნო როგორც იყავით ისევ ისე ვართ. ის როგორც იყავით ისევ ისე ხართ. ჩატარეთ რაიმე სახის ინვენტარიზაცია, რა გაკვეთილები გამოიტანეთ მათ შორის ბოლო არჩევნებიდან, გაყალბების მიღმა. თქვენ რესურსიც გქონდათ, ბევრი პარტიული ოფისი გახსენით რაიონებში, რეგიონებში. ეს პირდაპირ კავშირშია ჩემი აზრით მიმდინარე პროტესტთან, იმიტომ რომ ადამიანებს თუ დიდი ნაწილი ურბანულ ცენტრებში ჩართულია ამ პროტესტში, იმიტომ რომ შეიძლება პარტიების როლს ვერ ხედავს, არ მოსწონს, მაგრამ მიუხედავად ამისა თავისთვის მოქმედების სივრცეს ხედავს, მაგრამ და თვით ორგანიზდება. ხო, თვით ორგანიზდება, მაგრამ რჩება საზოგადოების ვრცელი ფენები, რომლებთათვისაც ეს პარტიები მნიშვნელოვანია იმ გაგებით, რომ ხედავენ ალტერნატივას, ხო? ბოდიში აქვე დავამატებ მაგ ნაწილს, ახლა მაჟორიტარული კომპონენტის გაუქმებამ რაღაცა მოშალა მათ შორის რეგიონებში ძალიან ბევრი პრობლემა ქონდა ამას, მაგრამ ადგილობრივი პოლიტიკოსი რომ არსებობდა, ადგილობრივი პოლიტიკური ცხოვრებაც უფრო ცოცხალი იყო. აი ამის კომპენსირება თუ ხდება რეგიონებში ხო, აი რეგიონების ჩართულობის მიმართულებით, იმიტომ რომ ეს ვინც შეუძლია ქნას, არიან პარტიები. და თუ ჩაატარეთ რაიმე ინვენტარიზაცია მათ შორის პოლიტიკური თვალსაზრისით, რას წარმოადგენთ რეგიონებში, რა ტიპის ძალა ხართ ამ გაგებით? ახლები აკეთებენ მაგას, მე არ ვარ ხომ ეგეთ რაღაცებში ჩარეული, ჩემ მე თავისუფლებას არა აქვს რაღაცა რეგიონული სტრუქტურები, არც არასოდეს ქონია, ამ კოალიციის შიგნითაც არასოდეს არ ყოლია, სადაც ყავდა ჩვენ მხარდამჭერები, რომლებიც ძირითადად სოციალებში არიან ხოლმე ჩვენები აქტიურები, თუ კი სადმე ყავდა უბრალოდ რაღაც საერთო ოფისებში ისინი ეხმარებოდნენ რაღაცა საერთო პროცესს. ახლები ეგეთ რაღაცებს აკეთებენ, ბევრად უფრო ფორმალიზებული არის მათი სტრუქტურები და რაღაცა პარტიული ცხოვრება თუ პარტიული მუშაობა თუ რაღაცა მათ გაცილებით უფრო აქვთ აწყობილი, ვიდრე მე ოდესმე მქონია. მე არა ვარ მაგის ის, ამიტომ მე გამიჭირდება ახლები ზუსტად მაგას როგორ აკეთებენ, მაგრამ ერთი რამის თქმა მინდა, რომ მაშინ კოალიციის ერთ აი კოალიციური ცხოვრებაზე გველაპარაკეთ. ეს არჩევნები 26 ოქტომბრის არჩევნები ჩვენ ჯამში მოვიგეთ. ესე იყო, ისე იყო, იმითი იყო, ამითი იყო, ჯამში ამ ოთხმა პოლიტიკურმა ჯგუფმა ჯამში ეს არჩევნები შეიძლება ისე მოგება, რომელიც გადაფარავდა გაყალბების ეფექტს, იმიტომ რომ აი ცოტნე საუბრობდა, ნუ ალბათ სხვანაირი აზრი გაქვს. შესაძლებელია სტრუქტურულად მეტი ხმის აგება? მაგაზე გვიკამათია კიდევაც, მაგრამ მე სხვა არ მე მაგისი არ მჯერა. მე მჯერა რომ ისინი დაწერდნენ იმ რიცხვებს, რა რიცხვებიც დაჭირდებოდათ მეტი, დაჭერდნენ მეც და ისიც ვიცით რომ უშუალოდ არჩევნების დღეს უკმაყოფილებაც მით მეტია ეს დაშვება აქ. კი, ცხადია. არჩევნების დღეს მათ შორის ვიცით რომ შიგნით ქონდათ კამათი, რა რიცხვები უნდა დაეწერათ და საბოლოო ჯამში დაწერეს ის რიცხვი, რა აი ორი მიმართულება მაშინ გავყვეთ. ერთი, ანუ ომის პროპაგანდის თემა იყო, რამაც ბევრი თვლის რომ იმოქმედა. ამ მომრჩევალზე და მეორე რომ მობილიზების ხარისხი ოპოზიციურად განწყობილების მაინც არ იყო იმდენად მაღალი, რომ ეს ყველაფერი გადაეფარა. აი ამ ორ მიმართულებას უსვამენ ხოლმე ადამიანები ხშირად ხაზს. აი თქვენ როგორ ხედავთ? დავამატებ ერთ ხაზს უბრალოდ, მე ყველას ვეკითხები თქვენი კოალიციიდან, მათ შორის და პირველად მაქვს ამის შესაძლებლობა. მე ამ არჩევნების შედეგებიდან ყველაზე მეტად რამაც გამაკვირვა, გაყალბების მიუხედავად, იყო ჯამური შედეგი ამ შემთხვევაში 4 ნომრისა და 5 ნომრის. ნუ მაინც ასე უყურებდი, იმიტომ რომ ეს არის ორი პოლიტიკური გუნდი, რომლისთვისაც ვარდების რევოლუციის მემკვიდრეობა იყო მნიშვნელოვანი და ეს ჯამური შედეგი ჩამორჩებოდა 5 ნომრის შედეგს, ვთქვათ, წინა თვითმმართველობის არჩევნებზე. აი აქ ამაზეც ბევრი თემა შემოვიტანეთ პრინციპში. რომელ შედეგებს უყურებ გააჩნია? რომელს რა ანუ ცესკოს დაწერილ რიცხვებზე. ხო, ცესკოს დაწერილ რიცხვებზე ვლაპარაკობ, მათ შორის, ანუ რაღაც შედეგი ხო არის ამაში? ანუ ხო, რაღაც დასკვნის გამოტანის შესაძლებლობა არ არის აქედან? დაწერეს რა რიცხვების უნდა და ის რიცხვები, მე მჯერა ეგზიტ პოლების რაც იყო და მჯერა იმ კვლევების, რომელიც მანამდე არჩევნებამდე ტარდებოდა და მინიმუმ 5 კვლევა იყო ეგეთი, მათ შორის ერთი ერთობლივად ჩატარებული ყველა პოლიტიკური პარტიის, რომელსაც ზიდობა ქონდა ყველა პოლიტიკურ ჯგუფს და მჯერა იმ რიცხვების რა რიცხვებიც იყო. არც ეგზიტ პოლში იყო ეგ ჯამი, შთამბეჭდავი. ხო, მეტი მობილიზება არ იყო, უკეთესი მობილიზება არ იყო შესაძლებელი? იმიტომ რომ ეს შემდეგ არჩევნებამდე ხო რომ მივიდეთ და ეს გაკვეთილია რაღაცაზე შეიძლება თქვა, რომ შეიძლება უკეთესად გაკეთებულიყო. ჩემი აზრით, კოალიციის შემთხვევაში ვიძახე, სხვებზე არ მაქვს საუბარი, კოალიციას რა კამპანიაც ჰქონდა, იყო ძალიან კარგი კამპანია, სამ თვეში გაკეთებულმა კოალიციამ დადო, რა ვიცი, წარმოუდგენელი შედეგი ჩემი აზრით. ეხლა საუბარი იმაზე, რომ უმბორ მეტი შეიძლება თუ არა, ალბათ შეიძლება, ყოველთვის შეიძლება რაღაცა მოიგონო, რომ კიდე ეს რო გამეკეთებინა, კიდე ის რო გამეკეთებინა, მაგრამ უშუალოდ კამპანიის დროს, რა ვიცი, ენა გადმოგდებული და რაღაცას ვაკეთებდით. იყო ხო ყველას. რაც მოვიფიქრეთ და ჩავთვალეთ, რომ იყო გასაკეთებელი, ყველაფერი გავაკეთეთ, მოდი ესე ვთქვათ. კიდე რამე რო ყოფილიყო, რომ აი ამის გარდა კიდე შეიძლება რაღაცა გაკეთებულიყო და მოგწონებოდა და გვეთქვა, რომ აი ეს რაღაცა მაგარი იდეა, მაგასაც გავაკეთებდით, მაგრამ არაფერი ეგეთი მაგიდაზე არ დადებულა ჩვენთან აი რუსეთის თემას. რაც მოგვივიდა თავში, ვისაც მოვიდა და თქვა, რომ აი ეს არის, ეს კარგი იქნება თუ ვიზამთ, დაწყებული, არ ვიცი, გაზეთების ბეჭდვით კვირაში ერთხელ და დარიგებით და დამთავრებული რაღაცა დიდი რაღაცა ანუ თქვენ გქონდათ რესურსები გქონდათ რომ ეს აი თემაც მინდა რომ გამოყოთ რა, აი რუსეთის თემა. ნუ ომის ფაქტორმა ახლა შედარებით დაიწია, მათ შორის ტრამპის გაპრეზიდენტების კვალ და კვალ ყველა ელოდება რომ იქ მოლაპარაკებებისკენ უნდა წავიდეს საქმე, მაგრამ რუსეთის ფაქტორი, რომ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება, ნუ რბილად რო აღვწეროთ, მინიმუმ არის ისეთი ხელისუფლება, რომელიც არის ყველაზე კომფორტული და მისაღები რუსეთისთვის და თუ კი შეიცვლება ეს ხელისუფლება, ამასთან რუსეთს ექნება პრობლემა. ხო, ამასთან ექნება ეს არის ფართოდ დომინანტური აზრი. სხვადასხვანაირად ეკიდებიან ამ მოცემულობას ადამიანები. ზოგი თვლის, რომ ამის და მიუხედავად უნდა იყოს ძალიან აქტიური და შეცვალოს ხელისუფლება, ზოგზე პირიქით რაღაც შიშის ეფექტი არსებობს. აი, თქვენ როგორ უყურებთ, ანუ ამ მომრჩევალს რა გზას თავაზობთ ამ რეგიონში, ამ კონკრეტულ პოლიტიკურ მოცემულობებში? მათ შორის იმათაც, ვისაც რუსეთის მიმართ შიში აქვს და ის პროპაგანდა მუშაობს, რომელიც დასავლეთის ყველა ჭოჭმას თუ შეცდომას იყენებს იმისთვის, რომ შეარყიოს დასავლეთისადმი აი პარტნიორობის რწმენა. არის ამ საზოგადოებაში სეგმენტი, რომელიც არის გაგრძელება ისიც, რა მოლოდინი უნდა გქონდეს რუსეთისგან, თუ ქართული ოცნების ხელისუფლება შეიცვლება, თუ ეს დაშვება სწორია, ეს მოსაზრება და რუსეთის პირდაპირ ხელდასმული და მართული ხელისუფლება ის ცხადია შეეცდება მის შენარჩუნებას, ხო? აი ამ შიშის ამბავს. ხო, ომის შიშას ფუნდამენტური საკითხი. არა მხოლოდ ომი, ხო, აი ხო, მეც არ ომის შიში იყო რაღაც ყველაზე ისეთი რადიო თავისუფლებაზე ვისაუბრე ამაზე და მერე რაღაცა შყვალი წამოვიდა რაღაც გილებების და ლანძღვის, თითქოს მე ვიყავი წინააღმდეგი, რომ რაღაცა ადამიანების რაღაცა არ გვეხსნა სინამდვილეში, სადაც კი მომიწია მაგაზე საუბარი, ყველგან ავხსენი და მოვყევი კიდევაც რა არგუმენტებს ვიყენებდი და გასაგები არგუმენტები იყო. თუმცა მე რაც ვთქვი ის, რომ ვერავინ ვერ მოიფიქრა მოკლე რაღაცა მესიჯ ბოქსი, რომელსაც დაუპირისპირდა ამას. რაღაც ეს მისწოდი ეგ კი არა და რაღაცა ესე უნდა მოგეყოლა და მოყოლით ყველგან ყველაფერს ყოლებოდა. ანუ მოკლე, მარტივი, ეფექტური, ხო? ხო, როგორც არის რაღაცა აბა ომი გინდა, ამაზე რაღაცა ეგეთივე მარტივი პასუხი ეგეთი არ იყო, თორე ახსნით თუ სადმე მაგის საჭირო ყველგან ხსნით. უბრალოდ რაც იყო ის, რომ არსებობდა კვლევები, რომელიც აჩვენებდა, რომ ადამიანები, რომლებსაც ეშინიათ ომის და მართლა ეშინიათ, გულწრფელად ეშინიათ, იმასთან რაღაცა ომზე საუბარი კიდე და ომის ხსენება, როგორც არ უნდა აუხსნა, რომ არაფერი არ მოხდება და მუგეშინიათ რაღაცა, ამ შიშს არ. აკალავს და პირიქით ხშირ შემთხვევაში უფრო აღვიებს და ეს არ იყო რაღაც ჩემი კვლევა. ნაცრისფერი ზონაც არსებობს, ხო? ადამიანების ვისაც ხო და მაგას ვამბობ, ის ეგეთი ნაცრისფერი ზონიდან ვინც იყო და ვინც მაგაზე კითხულობდა და ჭირდებოდა რაღაც არგუმენტები, რომ არ ვიცი მეგობართან რაღაცა აეხსნა და მეზობელთან რაღაცა აეხსნა, ახსნილი მაქვს ბევრჯერ. უბრალოდ კამპანიის დროს რო გითხრათ, რომ ბევრს ვაწყდებოდით ეგეთ შემთხვევებს, სადაც ჩვენ დავდიოდით, რომ აი მაგაზე მოგვაშველეთ. კამპანიის დროს ძირითადი ალბათ რა ვიცი 90% იყო კითხვები იმასთან დაკავშირებით, როგორ ვაპირებთ გამარჯვებას, როგორ ვაპირებთ ამათ გაშვებას. არა ის, რომ რაღაცა ომის მეშინია და აბა მითხარი არგუმენტები ან რაღაც ჩემ მეზობელს ეშინია და მითხარი არგუმენტები. ანუ როგორ აპირებთ მოგებას და ძირითადი ლაპარაკი იყო მაგაზე. ხო, რაზე არის რუსეთი წამსვლელი, აი თქვენ ამ მოცემულობაც აღწერეთ, იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ხელისუფლება შეიცვლება, ანუ შეცვლის პროცესში იქნება, მოკლედ ასე ვთქვათ. სადამდეც გვინდა, რომ მივიდეს ეს პროცესი, ხო და აი ამაზე თქვენ ადამიანებს რას უპასუხებდით, ვინც შედარებით აი იმ ნაცრისფერ ზონაში არის, იმიტომ რომ ეს საკითხი დგას, მიუხედავად იმისა, ადამიანებს ეუხერხულებათ თუ არა ამაზე ლაპარაკი, ეს შიში რომ ყოფით საუბრებში ადამიანებთან მაინც დგას. ნო, მე ჩემი პასუხი მაგაზე არც ისე რთული პასუხი არის, ანუ რუსეთი დამარცხდა მოლდოვაში, დამარცხდა რუმინეთში, აგდებენ სირიიდან, დამარცხდა ყველგან სადაც შეიძლება დამარცხებულიყო, რუსეთს არ აქვს მაგის რესურსი, რომ საქართველოში რაღაცა გააკეთოს. მაგრამ რა ვიცი, ჩემი პასუხი ის არის, რომ რუსეთის შიშით დავრჩეთ, გავხდეთ, ჩავბარდეთ რუსეთს, ეგ ჩემთვის პასუხი არ არის. არ არის პასუხი, რავი, რო რა რეალური საფრთხეც რო იყოს რუსეთიდან, ჩემთვის ეგ პასუხი არ არის, რომ ამიტომ რუსეთს უნდა ჩავბარდეთ. ანუ მე მარტივი პასუხი მაქვს, ერთი პასუხი არის ის, რომ რუსეთს არაფრის თავი არ აქვს ეხლა რომ საქართველოში გააკეთოს, რომ ყველგან მარცხდება მთელ დედამიწაზე და მეორე რომ ქონდეს რამის თავი, მაგის გამო დანებება არის არასწორი. ამორალური ჩმორობა და საკუთარი შვილების გაწვირვა. ნუ მაშინ უნდა გაიქცე ამ ქვეყნიდან. მე გაქცევას არ ვაპირებ. უკრაინის ომმა, მათ შორის განაპირობა დასავლეთის მიმართ ნდობის შერყევა საქართველოში. ჩემი შთაბეჭდილებით მეც მისაუბრე ადამიანებთან, ვისაც ომი აშინებს. ნუ პროპაგანდა ძალიან წესიერ ადამიანებთან, მათ შორის, ხო? რომლებსაც არც რუსეთი უყვართ, არც არაფერი მსგავსი, მაგრამ მათი კითხვა არის მარტივი. კი ბატონო, არ უნდა დავრჩეთ რუსეთთან მარტო, მაგრამ აი რატო ვერ გადაარჩინა დასავლეთმა უკრაინა, ხო? და თუ უკრაინა ვერ გადაარჩინა, რას გააკეთებს ჩვენს დასახმარებლად? ეს არის ძალიან ფუნდამენტური ინსტინქტური კითხვა, რომელსაც აქვს თავისი ლოგიკა ამის უკან, ხო? რას გააკეთებს დასავლეთი ჩვენს გადასარჩენად თუ უკრაინა ვერ გადაარჩინა? რა ამ კითხვაზე რა პასუხი, ეს კითხვა დღესაც აქტუალურია და 6 თვეშიც აქტუალური იქნება. რა პასუხი უნდა არსებობდეს ამას? გულწრფელად რა პასუხი გვაქვს? არა რაღაცა ფორმულები იმისა, როგორ უნდა მოვერგოთ ადამიანების შიშებს, რაწკომულად, არამედ ბუნებრივად რა პასუხი არის? თვითონ კითხვაში არის პრობლემა. მოდი მაშინ პირველი კითხვა უნდა დასვა, რა უნდა გაეკეთებინა უკრაინას იმისათვის, რომ რუსეთი უკრაინაში არ შეჭრილიყო. ჩემს მაშინ ნომერ პირველი კითხვა არის ეგ და უკრაინამ გააკეთა ყველაფერი. უკრაინამ უარი თქვა ნატოზე, უკრაინამ სევასტოპოლში სამხედრო ფლოტს რუსეთისას გაუგრძელა 25 წლის ხელშეკრულება, რომ ყოფილიყო ბაზირება, ანუ დატოვა შავი ზღვის ზღვაში, შავ ზღვაში მთავარი რუსეთის ფლოტი. უკრაინამ გაზპრომთან გააფორმა კაბალური ხელშეკრულება, რომელიც მისთვის წამგებიანი იყო და გაზპრომის რაღაცა შვილობილი კომპანია გააკეთეს და მთელი ფული იქიდან მიქონდა რუსეთს. უკრაინამ დათმო ყველაფერი, რისი დათმობაც შეიძლებოდა, ყველაფერი დათმო და მიუხედავად მაგისა, რუსეთი მაინც შეიჭრა იქ. ამიტომ მთავარი კითხვა არის ეს, რომ არსებობს თუ არა რამე სხვა გზა, რომ ჩვენ გადავრჩეთ, გარდა იმისა, რომ ვითანამშრომლოთ დასავლეთთან და დასავლეთი იყოს ჩვენი მეგობარი, როგორიც არ უნდა იყოს დასავლეთი, ხან ესეთი, ხან ისეთი, რაღაცა შეიძლება მოგწონდეს, რაღაცა შეიძლება არ მოგწონდეს, ხო, დასავლეთი იცვლება და სულ იცვლება. მთავარი კითხვა არის ეგ, რომ ჩვენ სხვა გადარჩენის გზა გვაქვს თუ არა, გარდა იმისა, რომ დასავლეთი იყოს ჩვენი მეგობარი. მთავარი კითხვა არის ეგ. და მარტო გინდა უკრაინის მაგალითი სინამდვილეში მაგას ადასტურებს. უკრაინის მაგალითი თუ რამეს აჩვენებს, მაგას, რომ ჩვენ სხვა გზა არა გვაქვს. ერთადერთი ჩვენი ხსნა, გადარჩენა, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, სადაც თავისუფალი ადამიანები იცხოვრებენ, არის ის, რომ ჩვენ ვიყოთ დასავლეთის მეგობრები და ვიყოთ დასავლეთის უსაფრთხოების ქოლგის ქვეშ, განსაკუთრებით უახლოეს სწრაფ პერიოდში სხვა გზა ჩვენ არ გვაქვს. მერე ჩვენ შეიძლება საკუთარი თავდაცვა უზრუნველყოთ ისე, პირობითად როგორც ისრაელმა, რომ რაღაცა ესეთი რაღაცები ვეღარ გაგვიბედონ, მაგრამ გადარჩენის ერთადერთი გზა არის ეს, ამიტომ კითხვა ის კი არ არის, რომ რაღაცა დასავლეთი და როდის დაგვეხმარება, როდის არ დაგვეხმარება. კითხვა არის ის, რომ სხვა გზა არსებობს, არ არსებობს და უკრაინის მაგალითი არის ეს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, უკრაინამ დათმო ყველაფერი, რისი დათმობაც შეიძლება და მათ შორის რაღაც ის რომ მათ შორის კი. ფონტონზე უარი თქვეს. დროსაც დათმობილი იყო. სხვა შორის ზელენსკის არჩევაც კი ამ დათმობის ნაწილი იყო. ანუ ზელენსკის არჩევა, რომელიც ხო და ჩვენ რისი იმედი გვაქვს, ანუ ქოცების ამ 12 წლიანი მმართველობის შემდეგ, როცა არც საკუთარ თავდაცვაზე და არც საკუთარ უსაფრთხოებაზე იოტის ოდენ არაფერი არ გავიკეთებია და ყველაფერი ჩამოშლილი არის და უშიშროება პირდაპირ ბელორუსთან აქვს, ეს შეკრებილება გაფორმებული და პირდაპირ ვაწვდით ინფორმაციას რუსებს და მაგიტომაც ვიძახი, რომ იქიდან პირდაპირ მართავენ ამ პროცესს. ჩვენ რისი იმედი გვაქვს, რომ რატო არ შემოვლენ? აი ჩვენ შემთხვევაში რატო არ შემოვლენ აქ ბოლომდე უკვე შემოსულები არიან სხვა თვალსაზრისით, მაგრამ ბოლომდე რატო არ შემოვლენ? რა გააჩერებთ? პუტინი იქნება ჯიგარი, თუ პუტინის შემდეგ ვინც იქნება, ის იქნება ჯიგარი და არ მოგვეკარება, თუ რა არის ბარიერი და წინაღობა, რომელსაც ჩვენ უყენებთ რუსეთს? არ არსებობს ეგეთი რაღაცა. ეგეთი არის მარტო როდის გაუჩერებია კაპიტულაციას რუსეთი? დასავლეთის მხარდაჭერა. არ არსებობს სხვა. დასავლეთი და ჩვენი საკუთარი თავდაცვა უსაფრთხოება. რაც არის გაჩანაგებული. და ბოლო კითხვა გვექნება ეკონომიკის ნაწილსაც, რომ შევეხოთ, რამდენადაც მოვასწრებთ. ერთი არის ეს ომის შიში და მეორე არის პროპაგანდა იმაზე, რომ შემოვა აი დუბაიდან მილიარდები და რაღაც ალტერნატიული ეკონომიკური გზის დასახვა თითქოს. ჩინური ბანკების 3%-იანი სესხებით და მათ შორის რაღაც ბუნდოვანი აი ცოტა კორუფციული დაპირებებით, რომ აი ყველას ექნება შემოვა, შავი ფული შემოვა, ხელის მოთბობის შესაძლებლობა. მე ნაკლებად მჯერა სიმართლე გითხრათ მაგისი. ეხლა ბოლო თებერვალი დაიწყო და აღარ მინახია ბოლო მონაცემები, მაგრამ მანამდე იანვრის რაღაც შუაში ვნახე რაღაცა მონაცემები და ნუ მე ვხედავდი მაგას, რომ და რამდენჯერმე მithქვამს კიდევაც საჯაროდაც, რომ ლარს წესით პრობლემები შეექმნება, იმიტომ რომ წყაროები რაც არსებობს ვალუტის შემოდინების, ექსპორტის გარდა ყველგან ჩანდა გარკვეული პრობლემები. ნუ დახმარებებს აჩერებენ, აი ეგ ვალუტის წყაროა. გადმორიცხვებში პრობლემა იყო, ოღონდ პრობლემა იყო არა იმის გამო, რომ ქართველები აღარ ურიცხავენ საკუთარ ოჯახებს, არამედ იმის გამო, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ომი რაც დაიწყო უკრაინაში, რუსები შემოდიოდნენ, რუსებს შემოქონდათ ძალიან ბევრი ფული. და როგორც ჩანს, ეგ ამბავი გაიწოვა, მათ შორის რუსების დიდი ნაწილი როგორც ჩანს საქართველოდან წავიდნენ, იმიტომ რომ იმათვისაც საფრთხე ხდება უკვე ეს ქვეყანა, იქიდან გამოქცეულები, ხო, ისევ რუსეთში ამოყოფდნენ თავს, ამიტომ შესაბამისად ეს ფული აღარ შემოდის იქიდან, ამიტომ რემიტანსები რო რემიტანსებია, მანდაც კი პრობლემები ჩანდა. ტურიზმზე რა მონაცემები იციდო, იქ პრობლემები არ ჩანდა, მაგრამ ბევრ ადამიანთან საუბრით გამჩა შთაბეჭდილება, იმიტომ რომ ბოლო კვარტალი არ იდო და რომ ბოლო კვარტალში უკვე პრობლემები იყო და მათ შორის ალბათ აქციების გამო და ამ რაღაც პოლიტიკური კრიზისის გამოც, რომელიც ამ ქვეყანაში არის, არის სესხები, რომელსაც ასევე მთავრობა იღებს და ჩემი აზრით მანდაც პრობლემები შეექმნებათ, იმიტომ რომ ერთი არის პირდაპირ დახმარებები, რომელსაც გეხმარება და მეორე არის სესხები და ამ სესხებში დიდი ნაწილი არის ამერიკული ფული და ნუ გარდა იმისა, რომ ამათ უკვე იმიჯი აქვთ იქ, რომ რაღაცა ირანული და პროჩინული რაღაცა რეჟიმი არის და მაგის გამო შეიძლება ფულზე პრობლემა შეექმნათ, ისედაც ტრამპის და ტრამპთან დალაგების გეგმას შეეშლებათ. ისედაც ეგეთი ხო, USAID გააჩერა სამი თვით ხო? ხო, რჩებოდა ერთადერთი მე რასაც ვუყურებდი, რჩებოდა ექსპორტი, რომელიც ძირითადად იდგა რეექსპორტზე და ანუ იქაც დიდი ეჭვი არის, რომ რაღაცა სანქციების გვერდით ალბათ რუსეთში ხდება რაღაცა პროდუქციების გატანა შუა აზიის ქვეყნებიდან და მან ჰქონდათ ერთადერთი კარგი მაჩვენებელი. დანარჩენი ყველა წყაროსთან მიმართებაში იყო პრობლემა, მაგიტო ვიძახდი მე საჯაროდ, რომ სავარაუდოდ ლარს პრობლემები შეექმნებათ, ხო და ეხაც მაგაზზე ვარ, რომ ლარს სავარაუდოდ პრობლემები შეექნება. ეხა ეს საუბარი იმაზე, რომ რაღაცა არაბეთიდან შემოიტანენ 6 მილიარდს რაღაც, ეს სწორედ მაგაზე არის მიმართული, იმიტომ რომ ამას ეხა მე უყურებ რაღაც სტატისტიკას ეროვნული ბანკის და სტატისტიკის და იქიდან ვასკრი, მაგრამ კონკრეტული ბიზნესები, მათ შორის სხვი ბიზნესი, ისინი ამას პირდაპირ გრძნობენ, ყოველდღიურად გრძნობენ ჯიბეზე და სინამდვილეში ეს განცხადებები არის მათ დასამშრებად გაკეთებული, რომ ამ მსხვილ ვიღაცა ბიზნესმენებს, რომელზეც დგას რაღაც თვალსაზრისით ეს რეჟიმი, ამშვიდებენ, რომ ნუ გეშინიათ, ამ წყაროებზე კი გვაქვს პრობლემები ვალუტის, მაგრამ აი რაღაც ახალი წყარო გვაქვს, ეხლა ჩავიდა კობახიძე და რომელიღაცა შეიხი დაკერა, რომ იქიდან წამოიღოს საქართველოში 6 მილიარდი. ნაკლებად მჯერა მაგისი, მათ შორის იმის გამო, რომ ეს სანქციების პრობლემა ყველას პრობლემა არის. ემირატები მათ შორის იყო ერთ-ერთი ადგილი, რომელიც რუსეთის სანქციების გვერდის ავლის რაღაცა ის იყო და ნუ მოხვდებათ მაგის გამო, ემირატებს მოხვდება თუ ეგეთ რაღაცებს გაკეთებენ. ემირატები არსებობს, ხო, რუსეთები არსებობს, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები იცავს მას. ხო, მაგის თქმა მინდა მე და რუსეთი კიდე ხა ისეთი იმხელა ამბავია ბაზრის თვალსაზრისით, რომ ემირატებმა შეიძლება კიდე რაღაცა გარისკოს და რაღაცა იმას და იმაიმუნოს და საქართველოს გულისთვის აი ემირატებმა რატო უნდა ხო გაიფუჭოს ურთიერთობა ან ბრიტანეთთან, ან ამერიკასთან, ცოტა რთულად წარმომიდგენია, ხო? ამიტომ ნაკლებად მჯერა ეგეთი რაღაცების, ამიტომ მე ველოდები, რომ ეკონომიკაში პრობლემები თან აი აზერბაიჯანისგან განსხვავებით. პარტიებით, რომელსაც აქვს თავისი კაპიტალი, რაზე უნდა დაფუძნდეს ეკონომიკური თვალსაზრისით დიქტატურა? აი ეგ კითხვაც იჩნდება. არ ვიცი, ალბათ შეიძლება იმედი ქონდათ იმაზე, რომ იმის გამო, რომ რუსეთი დასანქცირებულია, აქ რაღაცა შავ შემოვლით გზას გააკეთებდნენ, მაგრამ მაგას სჭირდება მინიმალური ნორმალური ურთიერთობა დასავლეთთან, რომ მაგ სისტემამ იმუშაოს. თუ დასავლეთთან იზოლირებული ხარ და ყველაფერი დასანქცირებულია, მაშინ შენ შავა ხვრელათაც აღარ ვარგი ხარ რუსეთისთვის და მაგასაც ვერ გააკეთებ და ხო, ამიტომ არაფრად ვარგი ხარ პრინციპში. არ ვიცი. ხო? არ ვიცი. არ ვიცი, რას ფიქრობენ, არ ვიცი. ფიქრობენ, არ ვიცი. ეკონომიკას როგორ უნდა უშველონ, არ ვიცი. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა. ზურა ჯაფარიძე იყო ჩვენი სტუმარი. თქვენ არ გადართოთ, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ორბი ჯგუფი გთავაზობთ კომერციულ ფართებს ბათუმში უკვე აშენებულ 8 სხვადასხვა პროექტში.